ერთ-ერთი რაღაცა უმნიშვნელოვანესი წვავი დაბადების იმითია, მე მგონი საერთოდ ყველა ხმაში, იმიტომ რომ ამ ხანში ცხადდება საერთოდ ისეთი წინასწარმეტყველებები, ისეთი საიდუმლოებები, რომლის შესახებაც ჩვენ გვექნება ქვემოთ ლაპარაკი და თუ რატომ არის ეს თავი ესეთი მნიშვნელოვანი, ზოგადად წმინდა წერილში ჩვენ თვითონ ვნახოთ. ამ ამბების შემდეგ იყო, რომ გამოსცადა აბრაამი ღმერთმა და უთხრა: აბრაამ, მე უგო აქა ვარ. ნუ რა ამბებზეა ლაპარაკი? ამბები იყო ის, რომ ისააკი უკვე დაბადებულია. ამის შემდგომ ვნახეთ ჩვენ, რომ აბიმელექთან შეკრა უკვე კავშირი აბრაამმა, დაიფიცეს, რომ ისინი ერთმანეთში არ იომებენ. შენ შვილებთან და შვილიშვილებთან მე არ მექნება არავითარი ომი. სამაგიეროდ იმან უნდა აღიაროს, რომ აბრაამმა რომ ჭები ამოთხარა, ეს ჭები აბრაამის არის. ხო გახსოვთ ეს ისტორია, რომ ჭას რატო თხრიდა, ისიც მოგახსენეთ მე მგონი, ხო? რატო თხრიდა ჭებს, ხო? მისიონერობდა ამითი აბრაამი. ამ ამბების შემდგომ ნიშნავს, რომ რაღაცა შეიძლება ესე გურულად აქვთ ერთი ესეთი სიტყვა გუშხამა იტყვიან რა და ეს გუშხამ ნატალიას ეცოდინება. განუსაზღვრელი დროა საერთოდ რა. შეიძლება გუშინდელ დღეს გულისხმობდეს და შეიძლება 5 წლის უკანდელ ამბავზე გელაპარაკებო და აგერ გუშხამო გეტყვის ახლა ასე მოხდაო რაღაცა და ეს შეიძლება იყოს ხო, 5 წლის უკანდელი ამბავი იყოს და ამიტომ განუსაზღვრელი დრო არის გუშხამ და ესეთი ის გახლავთ წმინდა წერილში წმინდა გიგთან მობრძანეთ ბატონებო. ამ ამბების შემდეგ იყო, რომ ლაპარაკია, სინამდვილეში ამ ამბების შემდეგ უკვე მრავალი წლებია გასული და ჩვენ მივხვდებით რა რატომაც დავიანგარიშებთ ნამდვილად. გამოსცადა აბრაამმა ღმერთს და უთხრა: აბრაამ, მიუგო აქ ვარ. სინამდვილეში ეხლა უნდა ვთქვათ, რომ ღმერთს სჭირდება აბრაამის გამო და ღმერთმა არ იცის, ვერ ხედავს აბრაამი ვინ არის და რისი განკეთებები არა. აბრაამმა უნდა დაინახოს საკუთარი თავი. და ეს იცით საიდან ჩანს? მეთორმეტე თავი გახსოვთ აბრაამის შესახებ. საიდან იწყება ლაპარაკი? მეთორმეტე თავიდან. ჩვენ ვთქვით, რომ მეთორმეტე თავიდან ერთი ოჯახის ისტორია. მეთორმეტე თავი იწყება ასე: უთხრა უფალმა აბრაამს: წადი შენი ქვეყნიდან, შენი სამშობლოდან, მამაშენის სახლიდან იმ ქვეყანაში, რომელსაც მე გიჩვენებ. გაქცევ დიდ ხალხად და გაკურთხებ და განვადიდებ შენ სახელს და კურთხეული იქნებ. ნუ ეს ტექსტი ჩვენ წავიკითხეთ და ვილაპარაკეთ ამაზე, როგორ გამოვიდა აბრაამი მამამისის სახლიდან, მაგრამ თუ ბუქვალურად გადავთარგმნით ჩვენ ამ ტექსტს, ღმერთი ეუბნება აბრაამს, რომ უნდა წახვიდე შენ მამაშენის სახლიდან და უნდა წახვიდე იმ ქვეყანაში, რომ დაინახო საკუთარი თავი. აი ესეთი ტექსტი, რომ დაინახო საკუთარი თავი, განიცადო საკუთარი თავი და ეს 22 ნუ თავიც ნახეთ ესე იწყება. გამოსცადა აბრაამმა ღმერთი, კი არა. აბრაამმა უნდა განიცადოს საკუთარი თავი, მან უნდა იცოდეს თავისი შესაძლებლობების ზღვარი და რა არის ეს. უთხრა, მოკიდე ხელი შენ შვილს, შენს მხოლოდ შობილს, რომელიც გიყვარს, ნახეთ რამდენი ხაზგასმა არის. აბრაამს სხვა შვილიც ყავს. მოკიდე ხელი შენ შვილს, შენს მხოლოდ შობილს, ისმაილზე არ არის რაღაცა ესეთი ხაზგასმა, რომელიც გიყვარს, ისააკს უკონკრეტებს, წადი მორიას მხარეში, იქ შესწირი აღმოსავლეთ მსხვერპლად ერთ მთაზე, რომელსაც გიჩვენებ. პირდაპირ ეუბნება, რომ ისააკი მსხვერპლად უნდა შეიცადოს. ამ საზოგადოებაში, სადაც აბრაამი ცხოვრობს, შვილების მსხვერპლშეწირვა არავის არ უყვარს. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. მაგრამ აბრაამის სარწმუნოებაში მსგავსი რამ არ ხდება. და აბრაამს ეუბნება ეხლა ღმერთი, რომ შენ შენი შვილი მსხვერპლად უნდა შეწირო, უნდა წახვიდე იქ მორიას მხარეში. ეხლა ნახეთ რას აკეთებს აბრაამი. ადგა დილა ადრიანად აბრაამი, უნდა გითხრათ საერთოდ, რომ მართალი ხალხის შესახებ, სადაც რამეს წავიკითხავთ, ყოველგან არიან, რომ ისინი ძალიან ადრე დგებიან. რაღაცა დილის ძილი არ უყვართ ხოლმე და გაითვალისწინეთ ეს პატრიარქიც ჩვენი სულ გვეუბნება ხოლმე ამას, რომ ადრე დაწექით და ადრე აგექით, ადრე გაიბრძეთ, იმიტომ რომ ბევრად უფრო ცოცხალია ადამიანის ბუნება მაშინ. ადრა დილა ადრიან აბრაამი შეკაზმა სახედარი, თან წაიყოლა ორი მსახური ბიჭი და ისააკი, თავისი შვილი. დაჩეხა სამსხვერპლო შეშაც, ადგა და წავიდა იმ ადგილისკენ ღმერთმა რომ მიუნიშნა. საინტერესო იცით რა არის? აბრაამი იმდენად მართალი კაცია, იმდენად ღვთისმოშიში ადამიანია, რომ სადაც მიდის, იცის რომ ის ადგილი არის უდაბნო და იქ შეიძლება შეშა არ იყოს. ამიტომაც სახლიდან მიაქვს შეშა. ანუ როგორი შინაგანი მდგომარეობა აქვს? ერთადერთად არ ითვლება, რა თქმა უნდა, ისმაილიც ყავს, მაგრამ ეს არის აღთქმის შვილი. აქედან იცის, რომ ის უნდა აქედან იცის, რომ უნდა მოეფინოს შთამომავლობა მას და უნდა რაღაცნაირად გაიხაროს ამ შვილით, იმიტომ რომ ისმაელი უკვე რამდენჯერმე გამოსცადა მან საქმეში და მიხვდა, რომ ის ღმერთისკენ ნაკლებად არის, რაღაცა ნელთბილი ურთიერთობები ურჩევნია ღმერთთან და ეს ისააკი კიდე ყველაფერი უნდა იყოს მისთვის და მიუხედავად ამისა, ხო შეიძლება აი მე მაგალითად ეს რაღაცას მოვიფიქრებდი, რომ წავიდოდი იქ და ვიტყოდი, ფუი კაცო, შენ შენ არ ყოფილად ამბავს ხარ და როგორ შემწირავ და მერე უკან მაქსიმალურად გადავდებდი მაგალითად ამ დროს. გადავდებდი მიზეზის დასახელებით, რომ ვიტყოდი, რომ აგერ მოვედი პატრონო და შენ შენ არ ყოფილი, შენ შის გარეშე შემწირვა არ შეიძლება, იმიტომ რომ ცეცხლი უნდა დაანძო და ცეცხლი უნდა მოხდეს დაწო, მერე შეწირული მსხვერპლის. ანუ ჯერ იკლებოდა, წვარს უკეთებდნენ, ჯერ კლავდნენ და მერე რაღაც გარკვეული ნაწილები უნდა დამწვარიყო, გარკვეული მღვდელს უნდა მისცემოდა. იყო სრულად დასაწველი, რომელიც მთლიანად უნდა დამწვარიყო. შვილი ამ შემთხვევაში სრულად დასაწველად უნდა შეეწირა. ამიტომაც ღვთისმსახურება არ აღესრულებოდა თუ მას არ ექნებოდა შეშა. ამიტომაც ჩემი გონება მაგალითად ასე იზავდა, რომ შეშას რა თქმა უნდა არ წავიღებდი და იქ მერე ვიტყოდი, რომ შეშა არ არის, ეხლა ერთი ორი დღის ავალი ხო? ეხლა ორი დღე უკან ხო უნდა დავბრუნდე. მერე ამ ორი დღის მერე ეხლა კიდე შეშასთან ერთად ხო წავალ, ახლა ვიტყვი. ცეცხლი დამავიწყდა, ცეცხლიც ხო თან დაქონდათ მაშინ. იქ ეხლა ცეცხლის ხო არ ქონდათ, რა ქვია, სანთებელები ვაენ. ეხლა კიდე ერთ ორ დღეს მოვიგებდი ასე ცეცხლში რაღაც. ნუ ადამიანურად რომ იმსჯელოთ ხო ასე, მაგრამ აბრაამის სიმართლე ნახეთ, მე ყოველთვის მაგვირვებს ეს, რომ ნახეთ, თავისი შვილი დაჩეხა სამშობლო შეშაც, დაჩეხა იცით რას ნიშნავს? დააკუცმაცა ეს შეშა, იმიტომ რომ ადვილად გაინთოს ცეცხლი. აი დიდი მორები რო წაიღო, მორებს ცეცხლი ხო არ ეკიდება. უნდა წვრილად იყოს დაჩეხილი, რომ თავიდან ცეცხლი არ ენთო და მერე ამათ ხო მიქონდათ ცეცხლი როგორ გადაქონდათ, რომ ვისაც გინახავთ, ხო? პატარა ნაკვერჩხალი ზემოდან ნაცარი არის დაყრილი და შიგნით ის ინარჩუნებს ამ სითბოს და ამ ნაკვერჩხლისგან უნდა აღაგრძნო შენ თავიდან ცეცხლი. ამისთვის გჭირდება ძალიან წვრილად დაყოფილი შეშა. ამიტომ აბრაამი ისეთ დეტალებს აკეთებს, ისეთ დეტალებზე ზრუნავს, რომ ის სიტყვა რაც მას მიეცა, ზუსტად რომ ამის შემსრულებელი და გამკეთებელია უკვე აქედან ჩანს. რომ არ წავიდეს მორიას მთაზე, უკვე ჩანს, რომ აბრაამი ამის შემსრულებელია, იმიტომ რომ ღმერთმა მას ასე უთქვია. და გაუგებარია ეს ცოტა ჩვენთვის, ხო? მაგრამ ჩვენ ვნახავთ რატომ იყო გასაგები აბრაამისთვის. ადგა დილა ადრიანა და აბრაამი შეკაზმა სახედარით, ანუ ეს წავიკითხე. მეოთხე მუხლი. მესამე დღეს გაიხედა აბრაამმა, როგორც მოგახსენებთ, ორი დღის სავალი. მესამე დღეს გაიხედა აბრაამმა და შორიდან დაინახა ის ადგილი და უთხრა აბრაამმა მსახურ ბიჭებს: თქვენ აქ დარჩით სახედართან, მე და ეს ბიჭი კი იქ წავალთ, თაყვანს ვცემთ და თქვენთან მოვბრუნდებით. მობრუნდებით მრავლობითში წერია, ეს მისი წინასწარმეტყველება იყო, რომ ის მოbrunდებოდა, თუმცა კი არ იცოდა მან ნამდვილად იქ რა მოხდებოდა, მაგრამ მოbrunდებით რაღაცა საწინასწარმეტყველო ტექსტი არის ნათქვამი. ეს გახლავთ მორიას მთა, სადაც აშენდა ნელა ქენი, გრუბად არ უყვარს მაგ ტელეფონებს ყველას. გრუბად ვის უყვარს? არა, ისეთი არის სენსორული ეს ტელეფონები თუ და იერუსალიმში ხართ, აქედან ვინმე ნამყოფი? არა. სულ ხო არავინ? მორიას მთა გახლავთ იერუსალიმში, სურათი მაინც გექნებათ ნანახი, ყველაზე დიდი ბრწყინვალე გუმბათი რო ჩანს, მოოქროვებული. ეხლა ეს გახლავთ მეჩეთი. მეჩეთი, სადაც მუსულმანები ლოცულობენ. ეს არის მორიას მთა, სადაც იდგა პირველი ტაძარი სოლომონმა რომ ააშენა. და ამის შემდგომ დაარღვიეს და მერე უკვე მეორე ტაძარი ააშენეს. ეს გახლავთ ის ტაძარი, სადაც მაცხოვარი რო შევიდა და რო გამოყარა იქედან ხალხი, რომლებიც იქ ფულის გადამსაყრდელებელი ისინი ქონდათ გახსნილი ჯიხურები შიგნიდან. ეს მთა გახლავთ განსაკუთრებული ადგილი. ამ მთაზე ძალიან ბევრი წინასწარმეტყველება ჩვენ ვნახავთ, რომ ამ მთას ძალიან ბევრჯერ შევხვდებით, მათ შორის იაკობთან, როდესაც ის გარბის თავისი ძმისაგან, ვნახავთ, რომ იქ გამოცხადება იაკობს ეძლევა, რომ აქ პირველი ტაძარი აშენდება, რომ ამ მთიდან ისმენს შენ სასუფალი, განა აქედან ვერ ისმენს, მაგრამ ის განსაკუთრებულ ადგილად ითვლება, განსაკუთრებულ სიწმინდედ ითვლება. მინდა გითხრათ ეხლა თანამედროვე სიტუაციაში რა ხდება. ებრაელებს, რა თქმა უნდა, უნდათ თავისი ტაძრის აღდგენა. მე მეცაც გეტყვით, ებრაელებს გამზადებული აქვთ აბსოლუტურად ყველა ქვა ამ ტაძრის ასაშენებლად, უბრალოდ ამ ომარის მეჩეთს, რომ ასე ეწოდება მას, ვერ ანგრევენ, იმიტომ რომ ომი დაიწყება მუსულმანებსა და მათ შორის, ამიტომაც არც ამ ომისა არ მოერიდებათ, ჯერჯერობით უბრალოდ ძალებს იკრებენ, მინდა გითხრათ, თორე ამ ომს ისინი არ შეუშინდებიან და პირდაპირ გეტყვით, რომ აფეთქებენ ამ ტაძარს, უბრალოდ არ უნდათ აფეთქება ერთი მიზეზის გამო, როგორც ამბობენ. ძველი სოლომონისეული ტაძრის ქვები არის გამოყენებული ამ ომარის მეჩეთის მშენებლობაში. ამიტომ რომ ააფეთქონ შეიძლება ეს ქვები დაიმტვრეს. ამიტომაც მათ ეს ქვები უნდათ რომ მთლიანად ეხლა რომ მივიდნენ მე კიდე დაშლა დაიწყო, რა თქმა უნდა, ომი მეორე წელს დაიწყო. ამიტომ უნდათ რომ ეს საკითხი ისე მოაგვარონ, რომ ტაძარი ააშენონ და ტაძარს აშენებენ რისთვის? ანტიქრისტესთვის, იმიტომ რომ რამდენი საუკუნეა უკვე ისინი მსხვერპლის შეწირვას ვეღარ ასრულებენ. ჩვენს წელთა აღრიცხვამდე მეექვსე საუკუნეში, როდესაც ნაბუქოდონოსორმა ილაშქრა და იერუსალიმი რომ დაანგრია, კიდობანი, რომელიც იდგა ამ ტაძრის წმინდათა წმინდათაში მორიას მთაზე, ეს გადამალეს ეს კიდობანი. იერემია წინასწარმეტყველმა სავარაუდოდ რაღაცა ჭაში დამალა. დაკარგულია ეს კიდობანი. და თუ ეს კიდობანი არა აქვს ებრაელ კაცს, ის ვერ აღასრულებს მსხვერპლსახურებას. ცოდვათა მისატევებელ მსხვერპლს ვერ შესწირავს. რა არის ცოდვა? სრულად დასაწველი წეღან რო ამბობდით. ცხვარი იკლებოდა, სრულად იწვებოდა, ჯერ თავზე დაალაგებდნენ ხელებს და ცოდვებს აღიარებდნენ და მერე სრულად იწვებოდა. იყო განსატევებელი, რომელიც უნდა გაეშვათ ესე ცეცხლად. იყო სრულად დასაწველი. ამას ვერ აღასრულებენ, იმიტომ რომ შენობის აშენებას რა უნდა? არაფერი, ახლა ფინანსები არა აქვთ ებრაელებს, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ რომ შენობა ააშენებენ. თვითონ ეს კიდობანი არა აქვთ. მაგრამ სკანირება ჩაატარეს, როგორც ამბობენ, მორიას მთაზე და სავარაუდოდ ამ მორიას მთაში შიგნით არის ეს ჭა, სადაც ეს ინახება. ამიტომ მათ ეს ყველაფერი იქაურობა სჭირდებათ. ის ადგილი სჭირდებათ და ეს მეორედ მოსვლის ერთ-ერთი წინა სახე გახლავთ, იმიტომ რომ ეს ტაძარი აშენდება თუ არა, იქ მოხდება ანტიქრისტეს მეფედ კურთხევა და ამის შემდგომ იქნება ელია წინასწარმეტყველის გამოცხადება, რომ ებრაელები მოვლენ და ებრაელები მოექცევიან, უფრო სწორად. აი, ებრაელების დაცემით ფაქტიურად მოხდა ჩვენი აღდგომა. მერე იქნება პირიქით, რომ დაიხურება კარები წარმართებისთვის და დაიწყება ებრაელების მოქცევა. რას ნიშნავს ეხლა ეს ორივე სიტყვით მოგახსენებთ მაინც. საინტერესო თემა არის და თან ამ ყველაფერს უკავშირდება, იმიტომ რომ ჩვენ ვნახავთ ეხლა აბრაამის მსხვერპლშეწირვასთან დაკავშირებით ამ ყველაფერს. რომ პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს, რომ ებრაელები რომ არ დაცემულიყვნენ, შენ ვერ მოხმილოდი. რა იქნებოდა, რომ იესო ქრისტე მიეღოთ მან როგორც მესია და ღმერთი? როგორ გაგრძელდებოდა დედამიწაზე ცხოვრება? არაფერი, ეს მეორედ მოსვლა იქნებოდა. მეორედ მოსვლა ჩვენ რასაც ეხლა მოველით და რაც უნდა მოხდეს მეორედ მოსვლის დროს, ეს იქნებოდა მაშინ. მაგრამ მაშინ ყველა წარმართი აღმოჩნდებოდა, რომ წარწმეტულებაში არის. მაგრამ რადგანაც ებრაელებმა არ მიიღეს და მოხდა მისი ჯვარცმა, ქადაგება დაიწყეს წარმართებთან ებრაელებმა. მოციქულებზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ებრაელების ნაწილმა ვინც მიიღო ქრისტე, მათ იქადაგეს სწორედ წარმართებისთვის. ამიტომ დაიხურა ებრაელებისთვის კარი და გაიღო წარმართებისთვის კარი. ჩვენთვის. ამიტომაც ამბობს პავლე მოციქული რომაელთა მიმართ ეპისტოლეში. იკითხეთ ხოლმე წმინდა წერილი, ძალიან გამოგადგებათ, იცით, აი ყველაფერი ეს მერე გაგახსენდებათ და ნახავთ, უი ეს ხო აქ წერი, ეს ხო ესე. პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს, რომ შენ ხარო ზეთის ხიზე დამყნობილი რტო, წარმართ საზოგადოებას მიმართავს. და თუ ღმერთმაო არ დაინდო ნამდვილი რტოებიო და ისინი ჩამოსხეპაო, შენ მით უმეტეს არ დაინდობს თუ კი იდიდგულებო ებრაელთან მიმართებაში. იმიტომ რომ იმათი დაცემით მოხდა შენი მოსვლა და შენი გადარჩენა. და ამიტომ ის არის ნამდვილი ფესვი, ნამდვილი ღერი და შენ ამაზე დამხნობილი. და ამიტომ მასთან არ იდიდგულო არავითარ შემთხვევაში, რელიგიური თვალსაზრისით. და დაიხურა მათთვის კარები, გაიღო ჩვენთვის. ეხლა იქადაგება მთელ მსოფლიოში ქრისტიანობა. იცით ასეთი კუთხე, სადაც ქრისტიანობა არ იქადაგება. არ არსებობს ასეთი. უკიდურესი, რა ვიცი, აღმოსავლეთი იქნება თუ დასავლეთი, იაპონია იქნება, ამერიკა იქნება, აფრიკაში, ჩრდილოეთი, რა ვიცი, ყველგან ქრისტიანობა იქადაგება და არ დარჩენილა ქვეყანა ქრისტიანული სარწმუნოების შესახებ რო არ იყოს გაგებული და ბიბლია და წახარება რო არ შესულიყო სამ ქვეყანაში, ხო? თუმცა კი ვიღაცა შეიძლება ამას არ ღებულობდეს, მაგრამ ღმერთმა ყველას მისცა ამის საშუალება და ყველასთვის გახსნილია ეს კარი, მათ შორის ებრაელისთვისაც თუ კი ისინიც მოინდომებს, მაგრამ ებრაელები მოექცევიან ელიას ქადაგებით, ისინი ძალიან დიდ სინანულში ჩავარდებიან, მოინანიებენ ამ თავის ცოდვებს და ებრაელების მოქცევა იქნება სწორედ მეორე მოსვლის წინ. ეს ტაძარი როცა აღდგება და ანტიქრისტე როდესაც მოევლინება, ამის გამო სწორედ ანტიქრისტე ილია წინასწარმეტყველს, ილია თესბიტელს თავს მოკვეთს. ის ნამდვილი სიკვდილით გარდაიცვლება. ეხლა ხო გახსოვთ რომ ის გარდაცვლილი არ არის, ზეცად არის ატაცებული ცეცხლოვანი ეჭვით. უთხრა აბრაამმა მსახურ ბიჭებს, თქვენ აქ დარჩით. ნუ აქ ტოვებს ამათ, იმიტომ რომ არ უნდა აყურებინოს ეს შვილის. აიღო აბრაამმა სამსხვერპლო შეშა, აღკიდა ისააკს, თავის შვილს, ხელში დაიჭირა ცეცხლი და დანა და ასე წავიდნენ ორნი ერთად. ეს სცენა ხო არ გახსენებთ რამეს, მთაზე მიდის და შეშა აქვს ზურგზე ისააკს მოკიდებული. ისააკი განასახიერებს იესო ქრისტეს. იესო ქრისტეს, რომელიც მთელი კაცობრიობისთვის მსხვერპლად შეიწირა. ფაქტიურად ეხლა ამ მსხვერპლის შესაწირად წევს მთელი ებრაული საზოგადოება. თუ კი აბრაამი მოკლავს ეხლა ისააკს, აღარ დაიბადება იაკობი, აღარ დაიბადება მისი 12 შვილი, აღარ დაიბადება დავით მეფსალმუნე და რომლის შტოშიც გაჩნდა შემდგომ უკვე ღვთისმშობელი და ღვთისმშობლისგან იესო ქრისტე. ამიტომაც ეს შეწირვა სწორედ ამ ებრაელი ერი, შეიძლება ითქვას ისააკის სახით, შეეწირა იმას, რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო, რომ ჩვენი მოქცევა და ჩვენი ქრისტიანობა გამხდარიყო შესაძლებელი. უთხრა ისააკმა აბრაამს, თავის მამას, მამაჩემო, უთხრა აბრაამმა, რა იყო შვილი? უთხრა ისააკმა, ცეცხლი და შეშა მოგვაქვს, აღსავლენი კრავი სადღა არის? იცით რა მინდა გითხრათ, რაზე გავამახვილოთ ყველა, ჩვენ აქ რამდენიმე ადგილას ვნახავთ. მამაჩემო უთხრა და ლაპარაკს კი არ იწყებს, სანამ მამა უფლებას არ მისცემს, იქამდე არ ლაპარაკობს ისააკი. ესეთი წესი იყო, ესეთი წყობა იყო. ესე არ იყო რომ ვიხვიდოდი და დარარა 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 ეხლა რო არის რაც გინდა და რაც მოგადგება ენაზე და ყველაფერი არა. ძალიან ძალიან დიდს ფიქრობდნენ აღმოსავლეთში სხვათა შორის ეს დღემდე არის შემორჩენილი. ესეთი პატივისცემა მშობლების მიმართ აღმოსავლეთის ქვეყნებმა უფრო შეინარჩუნეს ვიდრე დასავლეთში. ეხლა რო არის რომ მე ამის უფლება მაქვს, მე უკვე დიდი ბიჭი ვარ, მე უკვე დიდი გოგო ვარ, ვინ კითხავს მამას და ვინ კითხავს დედას, ამის გულისთვის ქვით ჩაქოლვა იყო ბავშვის. პირდაპირ გეუბნებით. ქვით ჩაქოლვა. აუგის მთქმელი თავის დედაზე და მამაზე ქვით ჩაიქოლოს. და ამ წესს ახორციელებდნენ. ამიტომაც იცოდნენ ძველებმა და ამას ძალიან დიდ სიფრთხილით უკვირდებოდნენ. მათ შორის ცოლიც კი ქმარს ასე ელაპარაკებოდა. ბატონო ეტყოდა და ის ეუბნებოდა ბრძანე და იმის შემდეგ ლაპარაკობდა ცოლი. ეს არ იყო შემთხვევითი ამბავი. და ეს არ იყო ჩაგვრა. ეს იმიტომ კი არა რომ ახლა შენ ხმისა მოღების უფლება არ გაქვს. არა, ეს იყო ურთიერთობის წესი. და ეს ურთიერთობის წესი უფრო მეტ პატივისცემას იწვევდა ერთმანეთში. და ეს არ იყო ის რომ მე აქ ისა ვარ, რა ქვია, რაღაცა მონსტრი, რომელსაც შემიძლია ესე ხმა არ ამოგეღებიო არავის. არა. მამაჩემო და წერტილი. ისე ეუბნება, რა იყო შვილო? აი ამის მერე ახლა უნდა თქვას რა იყო. თუ არ უპასუხებს აბრაამი, ის აღარ გააგრძელებს ლაპარაკს. ხო კარგია. ძალიან კარგია. აი მეც რომ ასე მოქცეულიყავი ჩემს მამასთან, ჩემი შვილიც ასე მოიქცეოდა ჩემთან. რადგანაც მე არ ვიქცეოდი ჩემს მამასთან ასე, ამიტომ ჩემი შვილიც მე ასე მოლაპარაკებდა. მამა ეს მინდა, მამა ის მინდა. აბა. ცეცხლი და შეშა მოგვაქვსო. ნუ ისააკი ხვდება ეხლა რაზეც არის ლაპარაკი. აღსავლენი კრავი სადღა არის? უთხრა აბრაამმა, ღმერთი გამოაჩენს თავისთვის აღსავლენ კრავს და ასე მიდიოდნენ ორნი ერთად. ეს კრავი გახლავთ სწორედ იესო ქრისტე. გამოაჩენს ღმერთი თავის კრავს. გახსოვთ თქვენ იოანე ნათლისმცემლის ქადაგება როგორ იწყება, როდესაც ის ნათლობას იწყებს, აჰა კრავი, აჰა კარიბი, როდესაც ამბობს, რომელიც აიღებს თავის. ამიტომ ეს ტექსტები, რაც აქ წერია, ახალ აღთქმაში ჩვენ გვხვდება. ამიტომაც გეუბნებით, რომ როდესაც ხშირი შეხება გაქვთ ამასთან, მერე უკვე უცბად აკავშირებთ, ეს ხო იმან რო თქვა, ესე, ეს ხო აქ ასრულდა, ეს ხო აქ შესრულდა და ეს განხორციელდა. მიადგნენ იმ ადგილს, ღმერთმა რომ უთხრა და აღმართა იქ აბრაამმა სამსხვერპლოს. სამსხვერპლოს აღმართა ხდებოდა ქვებით, რომელ ქვებზეც მერე ინთებოდა ცეცხლი, უფრო სწორად, როგორ იყო, იცით? აი თოვნესავით რო გააკეთო, წარმოგიდგენთ შიგნით შეშა იდებოდა. და როდესაც დაიკლებოდა, მერე ქვემოდან ეს ცეცხლი შეენთებოდა და ეს სრულად დასაწველი მსხვერპლი მოკლედ იწვებოდა ქვემოდან რა. აღმართა ნიშნავს, რომ ქვებით ესე ამოაშენა. დააწყო შეშა, როგორც წესია. შეკრა ისააკი, ნუ შეკრული უნდა ყოფილიყო ცხვარი, იმიტომ რომ გაიქცეოდა ეხლა, დაინახა რომ ქვებიდან როდესაც წუნდა და ასე. შეკრა ისააკი თავისი შვილი, დასვა იგი სხვა მსხვერპლზე შეშის ზემოთ. გაიწოდა ხელი აბრაამმა და აიღო დანა შვილის დასაკრავად. ნუ ძალიან მძიმე სცენაა მინდა გითხრათ რა. მაგრამ წმინდა მამები მსჯელობენ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელ უფრო მაღალ სიმაღლეზე იმყოფება სუბიექტად, აბრაამი თუ ისააკი? აი ეხლა ამ შემთხვევაში. მე გეტყვით რომ ისააკი. ისააკი, დიახ, აბრაამი ასრულებს, რა თქმა უნდა, ასრულებს იმან, რაც ღმერთისგან მიიღო, მაგრამ ისააკი იმყოფება უფრო მაღალ სიმაღლეზე და ჩვენ ეს ვიცით ისევ წმინდა წერილიდან. და რა წერია წმინდა წერილში? იაკობი იფიცებს ისააკის შიშს გეფიცებიო. მისი შვილებიც იფიცებენ, როდესაც რაღაცა სიმართლის დამტკიცება უნდათ, ისააკის შიშს მამამთავრები იფიცებენ, ისააკის შიშს გეფიცებთ. ოღონდ რომელ შიშზეა ლაპარაკი? სიკვდილის შიშზე? არა. არა. იცით რის შიშზეა ლაპარაკი? რომ ოდნავ წარბი არ შეუკრთეს და ურჩობა არ გამოიჩინოს მამის წინაშე. აი ამ შიშზეა ლაპარაკი. რომ ხვდება რომ მამამისმა უნდა დაკლას ეხლა და ის ცდილობს რომ სახე ისე დაალაგოს და მიმიკა ისე დაალაგოს, რომ არ შეამჩნიოს მამამ რომ რაიმე ოდნავი ურჯობა აქვს. მზად არის რომ მოკვდეს იესო ქრისტე, რომელიც მოკვდა ასე, მორჩილებით. ამიტომაც ისააკი ბევრად უფრო მაღალ სიმაღლეზე იმყოფება სულიერად. და ამიტომაც არის ისააკი გაზრდილი. თუმცა კი ამას უყვალოდ არ ჩაუდგება. ამ ფაქტის გამო სარა მოკვდა და ისააკი დაბრმავდა. სარამ რო ეს გაიგო, რა უნდა, თუმცა კი ისიც გაიგო რომ გადარჩა და ცოცხალი, მაგრამ რომ გაიგო რა უნდა მომხდარიყო, სარა მოკვდა. და ისააკი დაბრმავდა. ნუ სრულად არ დაბრმავებულა, მაგრამ ძალიან დააკადა მხედველობა ნერვიულობისგან. და ჩვენ ამას ვნახავთ მერე შემდეგ ქალაქში წავკითხავთ, რომ ცოლს რო ირთავს შორიდან მერახე ახლოს რომ მოვა, მერე ნახავს ვინ არის მისი ცოლი. გაიწოდა ხელი აბრაამმა და აიღო დანა შვილის დასაკლავად. და როგორც უკვე გითხარით, ფაქტიურად ხელი ებრაელი ერი არის ისააკში, იმიტომ რომ ისააკი თუ აქ მოკვდება, ებრაელი ერი ვეღარ იქარსებებს. მაგრამ აბრაამის სარწმუნოება რაში მდგომარეობს, იცით? აბრაამის საოცრება რაში მდგომარეობს, მისი ამ სარწმუნოების გამოვლინება რაში მდგომარეობს? აბრაამმა იცის აღთქმა, რომ ისააკისგან მას ეყოლება შთამომავალი. სწორედ აქ შემოდის პირველად ჩვენთვის სწავლება აღდგომის შესახებ. ანუ აბრაამმა იცის, რომ მერე რა რომ ღმერთმა უთხრა რომ უნდა ღმერთს რახან ნათქვამი აქვს რომ ამისგან შენ შთამომავლობა გეყოლება და გამრავლდები, აბრაამს წამს რომ გამრავლდება, მერე რა რომ ეს ახლა თუნდაც საქმე მოკვდეს, კვდრეთით აღდგება, რა პრობლემაა? რაშიც თანამედროვე საზოგადოებას არ უნდა ეპარებოდეს ეჭვი რომ ქრისტე მკვდრეთით აღდგა, აბრაამს არ ეპარება ამაში ეჭვი. და მკვდრეთით აღდგომის სწავლება ჩვენთვის ფაქტიურად სწორედ ამ თავიდან შემოდის. სწორედ ამ 22 თავიდან, რასაც ეხლა ჩვენ ვიკითხავთ. მოუხმო მას უფლის ანგელოზმა ციდან და უთხრა: აბრაამ, მიუგო აქა ვარ. უთხრა: ნუ აღმართავ ხელს ამ ყმაწვილზე, ნუ რაფერს დავშავებ მას, რადგან მივხვდი ღვთისმოშიში ყოფილხარ, მხოლოდ შობილი შენი შვილი გამოიმეტე ჩემთვის. გაიხედა აბრაამმა და ხედავს, აჰა ერთი ვერძი რქებით გახლართულა ბუჩქებში, მივიდა აბრაამი, აიყვანა ვერძი და შესწირა აღსავლე მსხვერპლად შვილის ნაცვლად. ნუ რა, რაც იწირებოდა მსხვერპლად, ის შესწირა, რა თქმა უნდა. უწოდა აბრაამმა სახელად ამ ადგილს ღმერთი გამოაჩენს. ებრაულად ჟღერს იახვე ირე. იახვე ირე, კი, ესე ითქმის. ამიტომ ითქმის დღეს მთაზე უფალი გამოჩნდა. მეორე გზის მოუხმო უფლის ანგელოზმა აბრაამს წიდან და უთხრა: თავს გეფიცები. საკუთარ თავს იფიცებს ღმერთი. თავს გეფიცები, ამბობს უფალი. რა კი ეს საქმე გააკეთე, რა კი მხოლოდ შობილი შენი შვილი გამოიმეტე ჩემთვის, კურთხევით გაკურთხებ. გიმრავლებ შთამომავლობას, ცის ვარსკვლავებივით ზღვის ქვიშასავით დაიმკვიდრებ შენი შთამომავლობა შენს მტერთა ქალაქებს. იკურთხებიან შენი შთამომავლობის წყალობით ქვეყნიერნი, რადგან შეისმინე ჩემი სიტყვა. მე-18 თავი, აქ უნდა გავჩერდეთ ცოტა ხანი კიდე რაღაცებს გეტყვით, იმიტომ რომ ეს კურთხევა ჩვენ ადრეც ხო გვაქვს მოსმენილი. ეხლა ვნახულობთ, რომ ეს კურთხევა მეორდება. მე გითხარით, რომ წმინდა წერილში, სადაც მეორდება რაღაცა, ეს შემთხვევითი არ არის, მე აგიხსენით რატომაც, იმიტომ რომ იმდენად ეკონომიას აკეთებდნენ, რო წერდნენ, ყავზე წერდნენ, იმას, რომ თანხმოვნები არა, ხმოვნები საერთოდ ამოღებული ქონდათ. და ყველას სიტყვა ერთმანეთზე გადამული იყო, ის არ ქონდათ დამატებება, რომ მაქსიმალური ეკონომია გაეკეთებინა და როდესაც რაღაცა ტექსტი მეორდება აბრაამ, შემთხვევითი არაფერი არ არის. იმიტომ რომ ამ დროს უნდა იგულისხმოთ, რომ ღმერთი აუცილებლად ამას ასე გააკეთებს, თუ კი ეს კურთხევაზეა ლაპარაკი და რაღაც წინასწარმეტყველებაზე, რომელიც გამეორდა, თუ კი ორჯერ გაიმეორა სახელი, აქებს ღმერთი ესეთ ადამიანს, თუ კი მისი ასაკი დასახელდა, აქებს ღმერთი ადამიანს. მე გეტყვით ეხლა შემდეგ 23 თავი იწყება, რითი იცით, სარა გარდაიცვალა და ნახეთ იცოცხლას რამ 127 წელი. არც ერთი ქალის ასაკი არ არის დასახელებული ბიბლიაში სარას გარდა. სარამ რომ ამდენი წელი იცოცხლა, ღმერთი მას აქებს, ამბობს, რომ ეს იყო ძალიან, ძალიან დიდი წმინდანი. გადმოცემა არსებობს, რომ მისი კარავი სადაც ის ცხოვრობდა, ნათლის სვეტი ედგა ამ კარავს გამუდმებით, იმიტომ რომ სარა განსაკუთრებულია ძველ აღთქმაში. და მე უნდა შეგახსენოთ ასევე ახალი აღთქმის დასაწყისი, ნახეთ აბრაამის შესახებ, რომ ახალი აღთქმა იწყება ესე და ჩვენ შეიძლება კითხვას იწვევდეს. წიგნი შობისა იესო ქრისტესი, ძისა დავითისა, ძისა აბრაამისა. ჯერ აბრაამი იყო და მერე იყო დავითი, მაგრამ ჯერ დავითი დასახელდა, მერე აბრაამი. ამას თავისი მიზეზი ჰქონდა, რომ ებრაელები დავითის შტოდან მოელოდნენ მესიას და რომ ხაზი ყოფილიყო გასმული, რომ ეს ნამდვილად დავითის შთამომავლობაა, მაგრამ რატო წერია, რომ ძისა დავითისა, ძისა აბრაამისა? და მერე იწყება აბრაამმა შვა ისააკი, ისააკმა შვა იაკობი, იაკობმა შვა იუდა და ფარეს და მოკლედ ეს ისტორია, ხო? რატო არ წერია წიგნის შრომისა იესო ქრისტეს ძისა აბრაამისა, ძისა ისააკისა, ძისა არ წერია ასე. ორ კაცზე წერია, დავითზე და ისააკზე. რატო? იმიტომ რომ ვინ იყო აბრაამის შვილი? ისააკი. და რა მოხდა ისააკთან? მსხვერპლად შეწირვა. ქრისტემ მსხვერპლად შეიწირა. ვინ იყო დავითის შვილი? სოლომონი. და რა მოხდა სოლომონი? სოლომონმა ააშენა პირველი ტაძარი. ქრისტემ პირველი ახალი აღთქმის ეკლესია შექმნა. ამიტომაც ეს ყველაფერი აი არ შეიძლება ესე შემთხვევით იყო გათქმეული. ბიბლიაში და ღმერთთან მიმართება შეიძლება შემთხვევითი უნდა გამოვრიცხოთ, იმიტომ რომ შემთხვევითი მოვლენა აქვს უგონო რაღაცა შემთხვევით შეიძლება ახლა რაღაცა ნერხს ფეხი მოუწვდეს, მაგრამ ესე არ ხდება, რომ შემთხვევით ვთქვათ ღმერთთან რაღაცა ღვთის განგებულებაში რაიმე ხდებოდეს. დაბრუნდა აბრაამი თავის მსახურ ბიჭებთან, ადგნენ და წავიდნენ ერთად ბერშებაში და ცხოვრობდა აბრაამი ბერშებაში. ამ ამბების შემდგომ მოხდა, რომ ემცნო აბრაამს, ნახეთ როგორ მთავრდება 22 თავი, რაღაცაზე მიგვანიშნებს. აჰა მილქასაც უშვია ვაჟიშვილები ნახორისთვის, შენი ძმისთვის. მილქა იყო მისი რძალი, ძმის ცოლი. და აბრაამს ემცნო ეს ამბავი. აჰა მილქასაც უშვია ვაჟიშვილები ნახორისთვის, შენი ძმისთვის. ყუცი მისი პირმშო, ბუზი ამის ძმა, კემუელი არამელთა მამა. ქესედი, აზო, ფალდასი, იდლაფი და ბეთუელი. ხოლო ბეთუელს შეეძინა რებეკა. რებეკა შემდგომში ისააკის ცოლი ხდება. ეს რვანი უშვა მილქამ ნახორს აბრაამის ძმას. მისმა ხარჭამად სახელად რეუმამ შვა ვაჟები ტებანი, გახამი, თახაში და მაყაქა. ამით მთავრდება 22 თავი. ეს იმის მანიშნებელია, რომ რაღაცაზე ლაპარაკობს წმინდა წერილი. აბრაამს რადგან ეს ემცნო, კი არა ემცნო, აბრაამმა დაიწყო მოკითხვა. აქ ადგილობრივი საზოგადოებიდან არ უნდა რომ თავის შვილს ცოლი მოაყვანინოს, იმიტომ რომ აქ აბიმელექის წარმართული სამყაროდან ვინც იქ ცხოვრობენ, არა აქვს სრულიად შერთოს ცოლი, უნდა რომ მისი ოჯახიდან შერთოს. მისი ოჯახიდან ვინ შეიძლება იყოს ყველაზე უახლოესი თუ არა ძმა. ამიტომ მისი ძმის შვილიშვილი იქნება, ვისაც მოაყვანინებს ის ისააკს ცოლად, რომელსაც ჰქვია სახელად რებეკა. ეს როგორ მოხდება ჩვენ ამას 33 თავში წავიკითხავთ, თუმცა კი ეს მზრუნველობაც იმისა აბრაამის მხრიდან ჯერ ერთი შეშინდა, იმიტომ რომ ესეთი ფაქტი მოხდა ეს მსხვერპლის შეწირვაზე, რომ გადაწყვიტა სასწრაფოდ ცოლი შეერთო ისააკისთვის, რომ რაღაცა მსგავსი გამოცდის წინაშე კიდე არ დამდგარიყო და გამრავლებულიყო მისგან შვილიშვილები წამოსულიყვნენ და ისააკს შვილები ყოლოდა. ამიტომაც ჩვენ 23 თავში ამის შესახებ ვილაპარაკებთ. ხო არ დაგღალეთ ძალიან? ხარ კიდე განწყობაზე და ეს გახლავთ, როგორც უკვე გითხარით, უმნიშვნელოვანესი თავი, რომელიც აი ამ მსხვერპლშეწირვის შესახებ ჩვენ გვიყვება და ქრისტეს მსხვერპლშეწირვით რო ვართ გამოხსნილები, სწორედ ამის მანიშნებელი და წინასწარმეტყველება სწორედ ამის შესახებ, რომ მოხდება მსხვერპლად შეწირვა კაცობრიობის გამოხსნისათვის. კიდევ უამრავი რამის თქმა შეიძლება, მინდა გითხრათ თითოეულ ამბავზე, თითოეულ ამ დეტალზე, მაგრამ მე მირჩევნია, რომ ჯერ ერთი ყველაფერი რა თქმა უნდა მეც არ ვიცი. მაგრამ რამდენიმე წმინდა მამის განმარტება რომ მაქვს წაკითხული, ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ისე შევაჯამებ ხოლმე, რომ ძალიან საინტერესო საკითხები გითხრათ. ნუ მე ასე ვფიქრობ და თუ თქვენ რაღაცა კითხვები გაგიჩნდებათ, არის რაღაცა შეიძლება ადამიანს მოერიდოს კიდეც შეკითხვის დასმა და შეგიძლიათ დაწეროთ და მაგიდაზე დადოთ აქ. ან მერე ცალკე მგითხროთ, რა ვიცი, როგორც მოგიხერხდებათ ისე..